ყველა ნამდვილ მხედრი ომს ვენესუელა მე რომელიც მართლა წირავდა თავის თავს აი მე მოგიყვები თქვენ შეიძლება გაგიჟდეკაც რა ნეტავი არ ცოდნობდა ის რაც ვიცი გაუპატიურებებიო კაცო ჩვენ რომ ეს რო გვენახა ჩვენით ხელით მოკლავდით იმ ადამიანს რაუნდო და მხედრიო სამეგრელოში რისთვის იყო იქ და რა მოხდა გინდა წარანჯიხაში გინდა დარჩენში ყვიროდა რა თუ არის როლოთ ირგული მოსახლეობა არის ეს ნაბიჯი რო გადაედგა ზვიადის არა არ იქნებოდა არც თბილისი ომი იქნებოდა არაფერი არ იქნებოდა შეუცევადი ესკალაცია რას მოყვა ოსეთში სოხუმი რო ეცემა ზუგდიდში დიდი ზარზეიმით ამას ზეიმობენ ვინზეიმობს ზვიადისტები ტექნიკა გადაიტანეს ფოჩი როცა აი ამ ხელშეკრულებით გულირიფში და გადაეტანათ ბოლო მომენტში შეცვალეს ეს იმოქმედა ჩვენზე აი ესე რაც მაგრამ ადრეთ